მოგესალმები, დადგა სამშაბათი, საღამოს ხრისნახევარი, მე გახლავართ გიორგი დარასელია. Მინდა მოვიკითხო აუცილებლად ჯარისკაცები, პატიმრები მინდა მოვიკითხო და უცხოეთში ყოფი ქართველი, რომლებიც გველოდებიან ხოლმე და სულ უსმენენ ხოლმე გადაცემას და უყურებენ და დიდი სიყვარული და სიტყვები მინდა მოგიკითხო და ბედნიერება და წარმატება გისურვოთ. ხოლო დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ მამა ალექსანდრე, რომელიც სულ ყოველთვის აუცილებლად როცა ურეკავთ ხოლმე, აი ესე გვერდში გვიდგას და მოდის ხოლმე და თავის ცოდნას გვიზიარებს. ძალიან დიდი მადლობა მამაო მობრძანებისათვის. დაგულოცეთ მამაო. დღევანდელი ჩვენი თემა გვინდა იყოს ესეთი, მამაო არს ისე არ ქონია ხოლმე ეს თემა იმათ წამოჭრილი და კაი არის რომ ეს თემა დავძარით და რატომ უნდა ჯეროდეს მამაო, ესე მოკლედ დავსვა ამ კითხვას თავიდან, რატომ უნდა ჯეროდეს ადამიანს მამაო ღმერთის და რატომ უნდა იყოს მორწმუნე ადამიანი? Მე ვფიქრობ, რომ ახლა ძალით ვერ აიძულო იყოს მორწმუნე, მაგრამ თუ ადამიანი დაფიქრდება ცხოვრების არსზე, რაღაც თავის ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე და დაიწყებს ძიებას, თუ რა აზრი აქვს ცხოვრებას, მის ცხოვრებას ამ ქვეყნად, ალბათ მივა ღვთის არსებობამდე და ის, რომ არის მარადიული ცხოვრება და რომ ის გაჩენილი არა რაღაც წუთიერი სიამუნების მიღებისთვის, არამედ მარადიული საღვთო სიხარულისთვის. ამიტომაც გარკვეულწილად ეს დაკავშირებულია ადამიანის გონების გაფანტვასთან, როცა იმდენად ჩაფლულია ცხოვრებისეულ წარმატებებში, სურვილში იყოს გახდეს წარმატებული და მიიღოს ყველაფერი მიწიერი სიკეთეები ყველანაირი გზით, რომ ავიწყდება მისი დანიშნულება და სწორედ ხდება ისე ხოლმე, რომ ცხოვრების განმავლობაში ეგზავნება ადამიანს განსაცდელი სხვადასხვა ტიპის და ამ დროს, როცა კრიტიკულია მისი ცხოვრება, რაღაც ჩავარდნილია მარწუხებში და რაღაც ჩიხშია შესული გონებრივად, ვეღარ ხვდება გამოსავალს, მაშინ იწყებს უფრო არამიწიერზე ფიქრს და დაფიქრებას იმაზე, თუ რა აზრი აქვს ამ ცხოვრებას, რაღაც სუთიერ სიამუნებას და შემდეგ გაქრობას. აი აქედან იწყება უკვე რელიგიური აზროვნება. არის ესეთი გამოთქმა, რომ ეთიკა განაპირობებს ადამიანის ესთეტიკას და რომ ადამიანი რა ტიპის წყობა აქვს ნეობრივი, სწორედ ეს სამყაროც ისე წარმოუდგენია და საერთოდ მისი ესთეტიური შეხედულებაც მსგავსია და სწორედ ეს ეთიკა და მისი ესთეტიკაც წარმოადგენს ხოლმე და წარმოშობს მის მსოფხვედელობას ადამიანისას, განაპირობებს გარკვეულწილად და აი სწორედ არასწორი ცხოვრების წესი, რომელსაც ძირითადად დღეს ფართოდ არის პროპაგანდირებული მედიითა და საერთოდ თანამედროვე ცივილიზაცია არის მომხმარებლური და ჰედონისტური, აი სწორედ ამ დროს ადამიანი ვერ ფიქრდება და ვერ ადის, ვერ ამაღლდება ღვთისარსებობის ფიქრზე და მისი მსოფხვედელობა იკეტება თავისივე მოთხოვნილებაში. ეს ჩაკეტილი მდგომარეობა შემდეგ განაპირობებს სხვა მის რაღაც სულიერ პრობლემებს, ასევე ცხოვრებისეულსაც. დიდი მადლობა მამო. მამო, ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი გაჩენის შემდეგ სულ უნდა იყოს ძიებაში და სულ აი მისი სული უნდა ეძებდეს რაღაცას, რომ ამას მიაკვლიოს? თუ პირდაპირ შეიძლება მოგეცეს ესე და იყო მორწმუნე, გაჩნდე და ჩვეულებრივად ეცეთ რა არის, აი როცა ათეიზმი შემოვიდა როგორც მეცნიერება, რომელიც ქადაგებდა, რომ მხოლოდ მატერია ყველაფრის საწყისი და სასრულიც, სწორედ მატერია შობს ყველაფერს, უდაუხილავი და სულიერი არაფერი არ არსებობს,
Nu apirebdnen, uprosorot antropologia, roca daic, ca sa e materialisturi, psobhoedelobis, tanergua, surdat, tavianti, șehedulebi, gaim, harebiat, zoret, mecnierului, colevi, sapuzuleb, zeda, antropologebi, tadiodnen, aboriginul, tomepsi, Australia, Africis, Cidiluet Americis, da, se șemde, ca sadat. Adamianii ცხოვრობენ რაღაც პირველ ყოფილ მდგომარეობაში და მათი ინტელექტი ძალიან დაბალია და ეძებდნენ რომ რელიგია დაემტკიცებიათ რომ რელიგია არა თანმზდევი ნაწილი ადამიანის აი მის შინაგანი სამყაროს მოთხოვნილება აი როგორც ჰაერის სუნ თქვა და წყალი და თქვა საზრდო არამედ უბრალოდ განვითარების შედეგია გესმით აი ეს თეორია რომელიც ai sami ცნებაზე იყო დადგენილი, მათი ეს არის დაბალი განვითარებული ადამიანი, არის მაგიზმში, მაღალ განვითარებული ადამიანი, არის რელიგიური, ხოლო უფრო მაღალი განვითარებული არის მეცნიერული, ანუ სამეცნიერო. Ეს ადამიანის განვითარების ეტაპები ჩამოაყალიბეს მათ კაცობრიობის განვითარების ეტაპები, რათა დაემტკიცებინათ, რომ ღმერთი არ არსებობს და მატერიამ შექმნა ყველაფერი. Და სწორედ აი ამ კოლევის კოლევაციების დროს ისინი ეძებდნენ რაღაც ეთნოს განუვითარებელს, რომელსაც არ ჰქონდათ რწმენა. Და აი ვერ მიაგნეს ვერცეთი ეთნოსი, სრულიად რაღაცა ნაბად ინტელექტის მქონეც კი, რომელსაც არ ჰქონდათ რელიგიური მსოფლმხედველობა. Ну, თავის დონეზე, მაგრამ რიტუალური რელიგიური შემეცნება ყველას თავის ეტაპზე და თავის დონეზე ჰქონდა. Ასე რომ თქვენი შეკითხვა რომ ადამიანი სულ უნდა ეძებდეს ღმერთს, თუ რას უნდა აკეთებდეს, ან სუძიებაში უნდა იყოს თუ არა ღმერთი, ეს ღმერთის არსებობა ადამიანის განუყოფელი ნაწილია რა. Პირიქით იცით რა არის, უღმერთობა მისთვის ძალიან უცხო. Ახლა ადამიანისთვის დღეს ისეთ ცივილიზაცია წარმოვიდა, რომ მორწმუნე ადამიანი უკვე დასავლურ სამყაროში ცოტა არ იყოს არა ბუნებრივი ადამიანია. Ხო, მაინც რაღაცა გამორჩეულია, სხვანაირია, ჩვენს მსგავსი არ არის ისინი ამბობენ, ხო, ცოტა მორწმუნე, ღრმად მორწმუნე თუ არის და რაღაც განსაკუთრებულ მარხვებს იცავს, ემსახურებან განსაკუთრებული შეხედულებები აქვს, უჭირთ შეგუება როგორც არა ჩვენთან. Და რეალურად ადამიანისთვის სწორედ რელიგია არის უმთავრესი ნაწილი მის, უფრო მეტიც ვიდრე შეიძლება ითქვას სხვა დანარჩენი რაც კი არსებობს. Instinctorataც კი ეს მოთხოვნილება ყივილი ძიებისა არამიწიერისა მას შეერის განუყოფელი. Და თუ ადამიანი მაინც მოახერხებს და იმხელა ბრწყალებში ვიტყვი სიმაღლეზე ავა რომ რელიგია რაღაც რელიგიურ აზროვნებას მიიღებს და რელიგია რაღაც დაბალ საფეხურად განვითარებისას ჩათვლის, მაშინ ის აუცილებლად და ამის მაგალითები მსოფლიო ისტორიაში მრავალია, ის აუცილებლად გახდება მორწმუნე ოღონ სხვა ტიპის, ცრუ მორწმუნე იქნება და დაიწყებს ძებნას რაღაცა შავი კატის ან რაღაცა ლოდის ან რაღაც მაგიური ძალების და ასე შემდეგ. Მოკლედ, არ მიიღებ ღმერთს, არ ირწმუნებ ღმერთს, ირწმუნებ შავი კატის. Აი ეს ორი არჩევანი, სხვა არ არსებობს. Ძალიან დიდი მადლობა, მამო. Ამასთან დაკავშირებით მინდა მეკითხა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის, რომ ესე ჯერავთ ხოლმე რაღაცეების და თან რაღაცნაირად ისე ამ წყობსო შეხედო ხო მიყვებიან და უსრულდებათ ხოლმე რაღაც ვითომ სასწაულები ვითომ ხილვებს ხედავენ ზოგი შეიძლება მართლა ხედავ ზოგი იბრალებს იგონებს მაგრამ საქმე იმაში რომ მართლა ცხოვრობენ ამით ეს ადამიანები და არსებობენ აი ძალიან ბევრი ისეთი მორწმუნე შეხვდება ხოლმე და ზოგადად არაფერი პრობლემა არ აქვს მაგრამ ერთი სიტყვით მეტყვის რომ აი ხილვა მქონდა და ის მამ სასულიერო პირი წმინდანია ის მოძღვარი და იმა ლოცვა წაიკითხა და რაღაცა ყველაფერი მოჩა. Აი რატომ ხდება მამო აი
ai smurțmuni, ai mimași, ai toșe, ai zidat tu ari se scargi, smurțmuni s-a tuisro, ai stoze, ai rațat da inahan, șem tovit, rațat hat da inahan, ai mi, ai am, ai es hat ime cu gușiți inat conda dama sa sa uli muahtina, es amis zox cera, zox arada. Rațat omfte, am eu vreau, it hoasu, mama oregonus, uim, mesu, rațat si. Rațat omfte, bahon, miro, ai se. Atara forme de ce scoate maze gada vedi. Tie hanu gada vedi timit ai hați egarot cu tkvens rumurțmuneobaze mag magazin da kavshirebit mama. Kho es svatipis rumurțmuneoba. Is tkvit tie svatipis iqo rotsa adamiani uarqobs khmerts da ragat tskhorobs ese agnostikurat dges mozontes sitqva. Ai ese tipis tskhoreba aks autsileblat mains ragatsa ai am chqi ragatsebis mains jera ram shavi katis gadaktsevis tsinat grdznobis tasizm rebis, ragatsa, rom misi bedi gansazgrovlia. Da, bedi seris de ase shemdeg. Magram, tko eha laparakopt martmadideblo, nu kristianul samqaroshi, albat martmadideblo gulisqmot, romelits sheileba tkvat rom ragats dabali ganvitarebis etapze imqopebian religiurze da ragats galkveul tsilat შეცდომებს უშუალოდ და არასწორი ხედვები აქვს და არა აქვს სრულად ჩამოყალიბებული და რაღაც განვითარების კონკრეტულ ეტაპზე არიან. Თუ ეს რაღაც კონკრეტულ პერიოდს მოიცავს, აი თქვა რამოდენიმე წელია, თქვიათ ესეთი, ხო, ადამიანებს, რომლებიც ახალმოსულები არიან, ნეოფიტები ქვიათ ეკლესიურად მათ და ნეოფიტისთვის ეს შეიძლება იყოს ბუნებრივი. Magra mai soret neopita taruna darce bolumde. Anu, e aris eseti problema martilat rom, mosuli, movara, adamiani eklesiași, ragața concretul codnas mirev, sam pataras psirec da, ucui kadadis pseudo martmadi deblobaș. Eci, da, agar vitar deba sulierat, arts conebrivat, da, ai iqi neba ragat garkveul etapse. Da kmaqopilia imit rogorc aris tviton. Amitomats mere ezeben sasaulebs, as gamoçxadebebs, sizmrebs da ase shemdeg. Tie khmalo, mamo, ai bodis gixtit iso gadmoval im temastan dakavshirebit. Ai chventan momravda zaan, mamo, miuxevot imsa ro virts veravin veramtkitsebs ro gmerti ar arsebobs, zalian momravda ro itsian tvito ro gmerti arsebobs, magram da bavshebshi momravda is momentul rău, situația de bine, acolo mi-a, aici mesti arar se ustă, este izahia, nu mi-a pati, eu sunt mai brut, tu ragați, mi-a meure, pamas. Da, aia mi-a arunt am situația, da, este ragața mua, da, este aris mama, adam ian scaunat le blobis, da, gamo, ro, aia mi-a acolo bine, acolo tu moda aris, e sahali, tu ai radavar. Moda, acolo e moda, magram Marto e ragaț moda chiar are, este civilizația are tanamedroi, are apostasiuri epoca, secularului s-a dat, ara Marto Saero, ragaț Mumzulaure Buliam, Tlianata, Moțuliam, Coela Spero, Adamian Schorebași, ara med adgili agarari darcenili în Hutisa, aici Schorebis, nazilși. Ra adamianis, mai pirovnebis chamoqalvebis natsilshi, mas ghmertan shekheba saertot ar aks. Araperi ar akhsenebs ghmerts. Esmis garda, nu sakartveloshi de ragats eset zada aghmosavlet Evropashi, tvkat Italiashi da ik sadats bevria es tadzrebi, kidev ragatsa shekhseneba khteba, itsit? Ghmerts, magram are kveqnebis sadats saertot ar akhsendebat ghmert. Arset mis tskhorebis, arset natsilse, arset etapze mat კითხვა არ უჩდებათ უბრალოდ ღმერთის არსებობის. Სხვას არ დაუსვავს. Რასაც კითხულობს, ის სრულიად გაჟღენთილია არა რელიგიური თემატიკით. Რასაც უყურებს, ისმენს, სრულიად საწინააღმდეგოა ღვთის. Გესმის? Და ამიტომაც ისინი არ შეხვედრიან ამას. Და მით უმეტეს, როცა აი ამ ცივილიზაციის რაღაც წარჩინებულ სათავეებთან უნდათ რომ ადამიანებს იდგნენ, მისინი ძალიან ხალისიანად ყვებიან ფერხულში აი ამ საქმეს და თვითონაც თავისთავად სრულიან როგორც ამ ცივილიზაციის ნაწილად და რელიგიურობას ჩამორჩენილად. Მე გქონია ევროპელებთან, ნუ კონკრეტულ ადამიანებთან შეხვედრა ურთიერთობა, რომლებიც დიდი ფიქრის შემდეგ პასუხობდნენ, იყვნენ თუ არა მონათლული ან
romel confesiași, an romeli religii s-a romat genlebiu. Nu zogadat iți anro, europele da cristiani, magram ai romeli eclesii, ihunen tu arm arts tausot eschit cu taus, tu sunt taus și oblebis. Im denat ara religiuri ați horem. Apostasiuri, rot, cu apostasia, nici nu s-a isit cu asgand gomilebas. E sarari ubralo securaluri samparoara, gand gomilebas hutisagan. E sarari suke mebrzoli, a secularismicit, romelic, e brzuis uke religias. A ceta pe bizgan ședgevodat, schoreba, da, brzola sumidioda. E chlaris, ai cam dzunoare buli, brzola, ohedaut, rogore brzuian, tkvat, cristianul simbolikeps, na englishi, egiwe saprangeci, saprangeci saertut religiurs, cristianul, ohedaut europarlament, ma constituția și rogor ar șeitana, cristianul roli, Europis ჩამოყალიბებაში, bebași. Rogor nenela i grzaleba, șobis dresa saulze, camuheneba, rogor criste șobis dre, Christmas, inglesurat. Rogor stiloben, rom, uprostoret Europarlament, mami, Europis dresa saulze, mi sadat, șeitana musulmanur, budisturi, ebrauli, da. Saero dresa saulebi, de arșeitana cristianului dresa saulebi. Căsmit, aici ragața, aici mebrzoli secularismia, romelic ebrzui samas, da baușeps, ahalgazdeps, mozardeps, romelemac araperiarician, cuat camut stelebiarian, da tanți promelemac, schorebas și arșecunia, da dresic heben, schorebas, hamatuis șeileba, musaconii, rosa, eseti damuki de buleba, cuat. Mati poziția este tiroma, ahmertian, sunt simtoro. E tira, res, mă gândesc, da, stai, siga, mă usert, adgila, sunt tu merti, arari mașini, cu la prizga, ca teba șeile, bahom. Tu merti arar se vos mașini, s neobreu canon, se arar se vos. Da, tu s neobreu canon, arar se vos mașini, cu la prizga, ca tebi zupleba, mă gândesc, da, arșe ma zuhev, sme arci indisiat snamusida, arci cuerdita autoritate mi-ar cirdeba. Amitomat, ragat sa era, e schore, baci se arci amosulia, halgaz de bisusro, tlianat na instincte biti schoron, dres apelire benro, instincte biti na it schoro, miendo sa da menta, ar instinct da, arat sa cucar na heps instincte se ga aketos, da arunda ragat sa cenzura care romelic mat asetuise, hel se ușlis am tavisurule bis, ahsrule baș, dar arat mosaconia. Adre tu guian mainz, da udgebat troroca, ragat se ebze muucev ta picreba, im torom, sikutili aris iseti fenomeni, romesac vera merga ekceva. Adre tu guian, čahedov stualeb și tuitonac, adamiani congratulat da, tajna hav subralot, ahlobeli sikutis da, nahav srom, este choreba, arci se iau ardebit copila mopenil, da, arci se gemrieli, iar ogor se egonat tauidan. Aramet, ragața upromete arce bobs, romezez da picreba, a ucile belia, aim choreba și da, im tomaca auxmice mulia, da mi-a zis choreba, rom, maradiulat i choros. Ia, tidi malo, mamo, sam tu hart, am cuiva, n-ați sucolit tu scol, mai ne bismeri, tandu bismeri, țani și uite toată de bihun, în țani, în martie mai de vlebi, dar la ce mai exazem, în stigan în holme. Sucolit sa ai, i se te bi, i se țar, sam tu mesti, da. Atom hteba holme, esete, atom arisro, si tu ce ai mat, ho, murcum ne adam, ia ne bi, i ce, tu mare, hte bi, ni ca te este bi, da, se ti hal, hte bi, sa ta veși, i se ti, i se ni abariat, ho, tundat, canatle bi, sam instruibi, culturist, da, i se ti, umet eso, ai 85% mi-e cu el să aruache, ne-am șeurat cu osai, morțul meu, bisai, tu taraperi argaci, ne-a tholme. Homarari se smamă, im șemdeg arceulis mere, amașiga dasula, dar agața piroba rumea, ai mehmerti armet, hmerti aruit amet, da, tam de obaze mohte, homarari se spiroba tu, ai i cam de situaze, i ariho, morțul meu, da, ce n-au ucis, da, ce n-au ucis, mama. Citrare, arăviți, bagaze, iar dau picrebul, ramdenia, morțul, ramdenia, ramagram. Tu, talam de bobispiria, tavaret, avi sacme, soret, ca achetusta. Morțul, ne-a tu ara, stomatologii,
მნიშვნელობა არ აქვს. თუმცა კანონმდებლობის მხრივ რაღაცა გადაწყვეტილებები ვთქვათ განათლების სფეროში სხვა აზნეობრივ საკითხებში რასაკვირველია მორწმუნე და ეს ქრისტიანული მორალის მქონე ადამიანი აუცილებელია ამ მხრივ. მაგრამ რაღაცა არსებობს სფეროები სადაც სულ ერთია როგორი ტიპის იქნება ოღონდ საქმე იწოდეს და აკეთოს მაგრამ მართალია ნუ ახლა არსებობს ვთქვათ ისეთი პრობლემა როგორც არის აბორტი ვთქვათ ევთანაზია იგივე homosexualismi, იგივე ნარკოტიკები და აგერ ჰაშიშის ლეგალიზაციაც უნდა და თელ მიტინგებს აწყობდნენ და წინამთავრობის ვიცოდით ხომ თანამდებობის პირებზე იყო ლაპარაკი რომ მათი მხარდაჭერა იყოს როგორც ჰაშიშის ლეგალიზაციაზე ვთქვათ ბათუმის რეგიონში ასევე ვთქვათ რელიგიური საკითხები როცა თქება ვთქვათ კომპენსიოლური საკითხები, საკანონმდებლობო აქტები, ასევე თქვათ ისეთი თემა, როგორიც არის სათამაშო ბიზნესი და თქვათ სხვა ნაწილი ადამიანის ცხოვრებისა, სასურველია რომ სასურველი კი არა, აუცილებელია რომ სნეობა იყოს ქრისტიანული, აუცილებელია, ამით განახობი, მე ესე ვფიქრობ. მაგრამ არის უამრავი სფერო, სადაც სასურველებით energetica cristianului, dar a cristianului, dar a oxas. Mamă, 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 se tauis pleuse, bie, când mă situați, ha, energetic, ministrul Marugamo, uite, da, eclesie, șuchis, puli, arga, da, ahte, vinus, medalia, gami, hardeva, magalita, da, roicos, morți, mune, mă rog, ateistie, și elibă, eclesie, roguț, da, da, să imat business, să imat mici. Are sa, hemci, po politica, nu ai fost, da, arab, cu at, ministri, zgada, sa, cu at, vis, gada, ahte, vis, vis, arab, am gândit, ministri, are cu at, niște competențe. Are sa, arată, are situația, mă, tot, mi-a arăuit, mă, gata, arăuit, tu vreau tai თვითონ სახელმწიფო ყოველთვის მამო არის ესეთი ადამიანების ხელში და რატომ ხდება ხოლმე რომ სიტყვაზე ესეთი ადამიანები წინი წევენ და არა მორწმუნე ადამიანები აი ეს მომენტი არის რა ცოტა ეს კითხვა ცოტა რიტორიკულია ხო არ ვიცი რატო ხდება და ხდება თუ არა ისიც არ ვიცი ხან ალბათ ხდება ხან არ ხდება ზოგი ხან არის ზოგი მორწმუნეა ზოგი არა უბრალოდ იცი არის მე კითხვას სხვანაირად დავსვავდი ისეთ რა არის ყოველს ხედავთ ტაძარში მდგარს და რაღაცა ნალოცი სახეებით მაგრამ რეალურად სხვანაირად ხდება ხოლმე ანუ რა არის მორწმუნეობა რას ნიშნავს მორწმუნეობა აი ეს უნდა ჩამოყალიბდეთ ამაზე ამაზე უნდა შევთანხმდეთ რა იმიტომ რომ ხედავთ რომ მორწმუნე ადამიანი რომელიც ვთქვათ კათალიკოს და უჩოქებს და დადგება, ну, გარეგნულად მორწმუნე ქვია, სანთელი უჭირავს, ანთებს და იტყვის მართლმადიდებელი ვარო, მორწმუნე ქვია. მაგრამ მორწმუნეა კი ეს ადამიანი, რომელიც, თქვათ, ამის შემდეგ იტყვის, რომ, თქვათ, LGBT-ს უნდა მიცეთ უფლება პროპაგანდის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ არის ეს მორწმუნეობა. არა, მამო, მე აი, ამიტომ ვიძახერო. აი ხა მაშინ ისე დავსვავს. სარწმუნოება ისე კი, ვინ არის მორწმუნე, ცოტა რთული გასარკვევია. მორწმუნე არის ის ადამიანი, რომელიც აღიარებს სამხთო მარადიულ ჭეშმარიტებას, რომელიც არის უცვლელი და იმას ატარებს ცხოვრებაში, სიტყვით და საქმით. ამას ქვია მორწმუნე ადამიანი. ეხა სხვა დანარჩენი ტიპის ადამიანი შეიძლება იყოს ფარისეველი, თვალთმარცი, მატყუარა და ასე შემდეგ. ან და საერთოდ ურწმუნო. დიახ, აი მე მორწმუნე ადამიანად მამაო და მანდ მიმაჩნია ის რომ სიტყვაზე აი ბევრ ადამიანს შეპირდნენ სიტყვაზე ეხლა აი ამას წინათაც ადამიანი შემხვდა და გული დამწყდა ძალიან რომ აი რაღაცა ვალები რო ქონდათ ბინებიდან ასახლებდნენ რაღაცებს ესეთ პრობლემებს უქმნიდნენ ხო ამ ყველაფერს დააგაცდი თუ რაღაცა ვადებს მოგცემთ რაღაცა შემდეგ ეს მორწმუნე ვითომ აზიარებელი ადამიანები ვითომ რო დადიან ხოლმე ტაძრებში და თქვენ რო აღნიშნე წეღა რო რაღაცა იჩოქებენ ხო ამ დროს ეს კანონი გააუქმეს საერთოდ და ჩვენო ბიზნესს ვერ დავაზარალებთო. უბრალოდ ამ მორწმუნეობაზე მაქვს მესაუბარი და მაქვს ადამიანის სიყვარულზე და ადამიანი რო აინტერესებს. ჩემთვის ბევრი ვიცი რომელიც ტანდაში დადის ვითომ ეზიარება და ამ დროს გაუყიდა ბინები ადამიანებს და გააგდო რაღაცა ქუჩაში და აი მაგაზე მაქვს. Ну ამაც ქვია მორწმუნეობა. ვიღაცა მინისტრი იყო ვთქვათ შევარნაძის დროს რომელმა შუქებით გამოგვირთო გააყიდა თუ მოადგილა იყო აღარ მახსოვს და ის ძალიან კარგი ბიჭია
კარგი ადამიანი, აი ძაღ როგორ არის კარგი გაყიდა დენი იმაში რა ქვია თურქეთში და ჩვენ სიბნელეში ვარ და როგორ არის კაი ადამიანი მორწმუნე და ქრისტიანი. აი ცით რა არის ეს ქრისტიანობა მაგალითად მე მაგალითად პირად გამოცდილებას ვიტყვი აი ეხლა როგორც მოძღვარი ისე ვიტყვი რომ ჩემს ცხოვრებაში მაგალითად ხო სასულიერო პირის ცხოვრებაში აღსარების დროს ძალიან იშვიათად მქონია შემთხვევა როცა ადამიანს ეთქვას თავისი სამსახურებრივი დანაშაულის შესახებ აღსარებაში ძალიან იშვიათად აი ნუ ძალიან იშვიათად Ara da, hovicit, rotiteul, centagani, sahur, tundac, adamiane, biromlebic, sam sahur șiare, biznes șiare, antur, agaca șiare, hovela, agaca, vihaca sparos. Hovicit, prarabia, puls, voucere, zicna, hevar, misem, zna, hovicit, prarabit, gaz, axareba, sam, zarazor, sarit, cuistro, tko, dava, kaili, da, naklepi, mileci. Arazul sunt niște nu ai zani și atâta. An, cu atât, rața cam pridvelia, da, e man boat cu atât, scoane. Zani și tona și, cu atât, sahem tipo, cine unic e, da, crtami ai go, rața dani și nași. Gesmi, tu crtami ai go, rața sahme ga, ca te bia. An, rața premia, camuit era, da, sahure bla, da, să și arazul sunt arau și sarut cos. Arada, ho, te bitrum, tliena, ce nici horeba, რაცა ძალიან ცუდი რაც გჭირს ქართველ აი ამ თულში ვიმყოფებ ყველა ყველგან იტყუებ გესმით იმდენად მიჩვეულები ვართ ამ თულს რომ ეს ბუნებრივი რატო არ ამბობს იცით ამას იმიტომ რომ ბუნებრივი ნაწილია მცხოვრების მისთვის ეს ბუნებრივია აი ამიტომ თუ დენს იპარავ მაგალითად ხო რაღაც მრიცხვეს რომ უკან ატრიალებდნენ ხო იყო ეს პერიოდი რა არავინ არ ამბობდა რომ ატრიალებდა უკან Mara, Huazar a lepșit, Sahem Cipos, compania, Huazar a lepșit. Ai, hoda, ai saris, is, sarc mono ebrivi, sacrisi, romelitac, Adamian m-a unagan sa s-o sam de morcmunia, dar aris morcmunia. Ideea ce ce o lebi, ar da, este gomare obasro, tau gonia morcmunia, bine, am dus real urat, zan șorsuat, simartrisca. Ia fiți să tu mamă, cam de tadi odin hol mei sa damene, bțalien beuri ai arceu nebiroi cu tunda ceha, ceni televizia ru ați ha depsra, ai numre vzda ima simitom ați ha depsra, ai sa damene, bțalien beuri ai se moisrolis, pactiul, tarat se jargonul la tweet cu iaruci. Dintr-o beuri a damene șepiș de ru ai se ikne bese, ikne bese mohte, bada arat se imat imed zei cu nenda uțvat mohta isero, Mă uitam, sata uși, da, sa ești tu, cmenas, da, cargez, hoila, peris, hoila, cmenis, ambavi, iar Adamians, ce era, ui, ca să mă uitam, sa ce nu hoar. Martor, cmena, arari, ce acari sirtule, be Adamian, romelic, hoteba. Ubralot, moslam de ego natura, raga, ce zga, ca te vedem, da, moslam, ce vedem, da, ca te ram din natrtule, am zga, ca te vedem. Dar am din natrtule, ja, este tanam de boba, zala, opleba, da, se șine. Tanam de boba, are, kansa, steli, udi desida. Ძალიან ძიმეს ხოთაშორის და გამოცდა ადამიანისთვის. ეს რა ხა ერთ მნიშვნელოვნად ვერ ვიტყვი რომ როა ვერ გააკეთეს ცუდები არიან ან კარგები არიან. Мамо, აი მაგიტომ არის. ავარია მცდელობას თუ არაკლებენ და მართლა ცდილობენ გააკეთონ თუ არა. Ти их магитом არის, რომ мамо, იმიტომ მინდა რომ მოწმუნე უკვე პოლიტიკა ამ. Ти ხო, კი, მაგრამ ის არ ქვე. Убрауд морцмуни ადამიანი რო იყოს თქო უფრო ადვილი არ იქნება მისთვის ღმერთთან ყოფი ადამიანი რო იყოს, ხო გადასალახი ადამიანი რო იყოს დატოვებდა თანამდებობას და წავიდა. დიახან რო ვერ აკეთებს. დიახ. მადლობა, აი ეს პასუხი მინდოდ. ამდენხა ძალიან დიდი მადლობა, мамо. Мамо, აი როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი საერთოდ და აი როგორ უნდა მივიდეს ამ წმენის საფეხურამდე, ისე რომ აი ძალიან ბევრი ადამიანი არის ერთმანეთისადმი, ძალიან საერთოდ სხვისი რო არაფერი არ ატარდებთ და უბრალოდ რო თავის თავზე განიცდიან და რაღაცა ეგოისტობაში გადავიდა ადამიანი და აი როგორ უნდა აი რა უნდა გავაკეთო, თუნდაც მე და ნებისმიერმა ისეთმა ადამიანმა, ვისაც სხვისი ბედი, იღბალი არ გვატარდებს და აი ჩვენთვის საერთოდ უბრალოდ მოვისმენ და მოსმენაც რო გვეზარება. Რა უნდა ვქნათ, ეს ჩვენ გულამდე მოვიდე და ჩვენ თვითონ განვიცადოთ როგორც ქრისტიანებმა. სხვისი ტკივილი განვიცადოთ. დიახ, სხვისი ტკივილის განცდა, დიახ. Თუ ადამიანი, რომელიც უნდა წავიდეს ამ გზაზე, რომ ქრისტემდე როგორ მივიდეს ადამიანი? დიახ.
Ho, ai dres chiar a cușinții, ho, peris cușinii, ho, peris valori, trebuie să se audă, schramici, da? Soret mzgausi ramaris, rom, matschovar sa paus taborist taze mociculebi, mociculebi hedamen, ca prțchinebu sahes și samoses cristesas, da? Proparșe se ucit holoptor, mati hiles, matschovar e didebit, țali sa ebr matisa. Anu, rad zalat skonda, aia mociku, Petres, Iacobs, da, Ioanes, da. Deci, ei, la parake, ima zerom, Adamian, ragața, zat opna și una ipos. Hmertirom, da, ina ho, da, ihilo, una moem zad. Ai sulirat, una moem zad, rom, inițiativa, iho, matshoris, roca, caihuana, eseni, taboris, taz. Manut, hrada, man, caihuana. Magram, Tizgan, iho, magram, mati, vesec, sulieri, mzauba, iho, imis, auțilebele piroba, romat, șezile, da, ihiles, tauisi, zali, saeb, matshoris, es, dideba. Ho, hmerti, imisatui, rom, ragat, snerat, șenșir, cmena, odnavi, mai înzgahu, des, șegiziliero, martevi, staccia, taro, da, mai s-rat. V neba romlitac moțulie Adamiani, rogor gac șezgudu, șen stavși, da, nahav, rogor, rogor Isusti Adamiani, rogor ver zlebs, da, ver ereva, ciret, ragaca, tavis, tavis, ver batonovs, da, ver ereps, ver ipkorops, tavis, tavis, ver martavs, tavis, tavis, da, amit da, i nahavs, tu ramdenat, tavis, tavis, tvitonare kutnis, aramed, ajam instiktevs, da, mai am bicier tu dabal v nebeps. De ragaț aies zneobrivi, tu cat ramodenime nabici, da anahebs adamians tavis Isustis. Da uke es gahteba piroba imisa, rom ragaț nairat hutisken gadadgas nabici. Chiar didi malo, mamă, mobilul uitre ca oin didi hani, eu uitis gismet? Gamărgevăt. Mă-mi doda metcua im haose, vicehlet, hande o baziarie, arce ulebita, saeltot. Samul dați ți lisă var. Saftat cu obilebe drus, mesmi ce ne holbe, magra, mi-a odis var sva godim, to rom, haose, sam sa huri, arce zidi juari. Romli stare bățuna șezlu. Șez pirat, zehola pezu var în metcua. Im to roșe, haose, gento. Că dres, mi-mi da, tu e zalie gargasist, mar, mi-mi da, iuimat ca sa gunat cua, vid gismet. Tu araga cu simisi nici rom șezlu, halfi sam sahuri. Nu dat gevi magzaz, e sarit, parise lui băsari, trupete lui băsari, da, polele de halati, halfi. Adamien sună șezlu, tu ce si roa, halfi satus, halfi lui satus. Vem guni asia. Me titon ateisti, ateisti var, batul nu, me tiar sa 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 Dar mă tuiesc și să vă zgauțirea. Aia s-a reșit, mi-a cred că-ți horimis. Argit, mă gîrceu dit batonul ce mărul, ger hmerti gheța, dar mereu scoada gări ghebinat, mă e greu gîrceu dit. Zalian țudia. Îți trea ari să am hela asa, kiro ganule, tu hmertot zalian să am țufarul. Mă gîrceu dit, vina e de n-am țuduil, mi s-a zis, dam bades. Mă am și mă gîrceu dit, mă gîrceu dit, mă gîrceu dit. Amas, cargit, cargat zande budet, madloba, didi, ai zan samțu haru arisro, ai amhela asa, ki sadamiani, ubralut, amas siamak i tambobt, me ubralut, martla, meri debat, cum esma giura, da, ich mercu tchoro, aruiți, me, ce tu is mama, aruiți, mi ugebeli, ai sro, asiamak i tadamiani, am ambobt, da, siamak. Nu e grit cu ada, e giho, mare, zan samțu haru arisro. Patiosani adamiani, da, cu a agiara, Rasat picrob, da, da, rogor, schorob, da, huam rau, adamian, da, paris, eu, da, izahis, cum e, sam sud, arcam. Cele ba, adamian, arcam, de se se am bob, des magram, kulši ragat, snaira, te zeb, des gmerc. Ja, kulši ragat, albat, gmerc. Ai, harat, tkua, zan, sintom, sosoret, tkua, i visrom, nu ragat, sa, tavi, una, gaciros, tanam, de bobi, spirma, da, unda, ga, ketos, hoela, peri, schuiz, gulis, tu izda, es, tau, gaciro, Albat Marto Tanam de Bubispirski era, pe el a smoit hoveba. Magrabemi, da, cu anul Magali Tiroca, Erti Tanam de Bubispiri,
ქტებოდა ძალიან დიდი თანამდებობა ჰქონდა კომუნისტების დროს და აი ბოლო აღსარება მივიღე და სწორედ გარდაცვალების დროს აი ესეთი ცოდვა თქვა რომ მე შემეძლო ერთი ხელის დაჭერით ბევრი ადამიანისთვის სიხარული მიმინიჭებიაო და არ გავაკეთეო და აი ყველაზე უფრო ამას ვნანო ასე რომ აი მინისტრებსაც და თანამდებობებს მოუწოდებ რომ სიკვდილის წინ რო არ ინანოთ იმაზე რომ ვერ გააკეთეთ ამიტომ ყველაფერი უნდა დღეს გააკეთოთ მიახ მამო მეორეს პრივატს აი არის ადამიანი უბრალოდ აი მარტო თანამდებობის პირებზე არ მაქვს უბრალოდ დიდება მოსწონს იმიტომ რომ მე ამ ადამიანებს ყველა ხო ეს თანამდებობა ცოტა ისეა დღეს თანამდებობის პირზე უფრო მეტი შეუძლია უბრალო კარგ ბიზნესმენს რა დიახ და აი ეს მოსწონთ ხოლმე მამაო რომ აი ეს აი პატივში არიან იმაში არიან და რა ვიცი აი ეს ეფექტი მოსწონდეთ მე რა შერატო წუხარ მე მაგრამ არა უბრალოდ მაშინ მოღაპირდებიან ამ ადამიანებს რომ გაუკეთე მაშინ თქვა რომ მე მომწონს ეს თან ეხლა დედა რო იყო ჩემ ისეთი მორწმუნე ნამდვილად ვერ ვარ. ან რას ვიძახი, რა თქმა უნდა, ბრწამსიც და ყველაფერი და ცდილობ ვიცხოვრო ეკლესიურად. მაგრამ აი ძალიან დიდი აი ეს ჩემი შინაგანი ის არის და мама მომისმენს და აი მინდა თუ გისმინოთ. ვარ მორწმუნე, აღსარებასაც ვაბარებ ეკლესიაში დამდივარ, მაგრამ აი სისტემატურად რომ ყველა დაუშვათ დავესწრო ყველა იმას რიტუალებს ეკლესიოს არ მიხერხდება ჩემი ცხოვრებით, მაგრამ შინაგანად, ესე იგი შინაგანად, აი რა ვიცი, თვითონ ბუნებით ვარ თუ თვითონ ისეთი რომ აი ხვიცი ტკივილი ჩემივით მტკივა, ახლა შეიძლება არა ვარო, ამდენა ძალიან უბედური ქალიც ვარ, ამის გამო შემიძლია თქვა, მაგრამ იმიტომ კი არა რომ აი მე მეშინია რომ დავიჯდები ჩემი დაუშვა ცუდის აქციელის გამო, იმიტომ კი არ ვაკეთებ ამას შინაგანად, აი არ შემიძლია ცუდის კეთება და აი ძალიან მაინტერესებს ეს ჩემი ღმერთმენიდან მოდის თუ ჩემი უბრალოდ ადამიანურობიდან, მორწმუნე ხომ გეუბნებით ვარ რა თქმა უნდა, ყველა თავის იმით და მოძღვარის მყავს და მოძღვარისთვისაც მიკითხავს ხოლმე და ძალიან მაინტერესებს თქვენი პასუხი. აი ჩემი შინაგანი ბუნებით მე ხა დედამყავს ძალიან მორწმუნე მყავდა, мама მყავს 86 წლის და არ არის მორწმუნე. ნუ ჩეულებრივი ადამიანი, ამარა სიკეთის განსახიერება. აი ეს ამის ახსნა მინდა. მე ვარ მორწმუნე და დაუშვათ ხვიჩი ტკივილი მტკივა, მაგრამ ხვიჩი ტკივილი мамаჩემს ჩემზე მოწაც ტკივა არ არის მორწმუნე. ეს უბრალოდ ძალიან მაინტერესებს мама, შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა, ხალხო. ჩემი აზრი და მოგისმენთ. ძალიან დიდი მადლობა, ხალხო. აი სწორედ იმ ფაქტამდე მივიდივართ, რაც რაზეც ვილაპარაკეთ, ხომ? ზორიოდეთ ცოტის წინ რომ აი ადამიანია მორწმუნეა, ხედავთ და თქვა ტაძარში დგას და ესეც რაღაც ტყუილებს ამბობს და არაკეთებს საქმეს და ამ დროს არ არის მორწმუნე ადამიანი აღიარებს და ამ დროს სიკეთეს ჩადის და პატიოსანია და მართალია და არ იტყუება. იცით, ხო და აი ვინ არის მორწმუნე და ვინ არის მორწმუნე, აი ეს არის უკვე გასარკვევი და ჩვენთვის არა ჩვენ არა გვაქვს ამ შეფასების უფლება. აი ხო ხდებით სადმე და მივიდეთ რომ ჩვენ უაფასებთ ვინ არის მორწმუნე და ვინ არ არის მორწმუნე. ხო ღიად რომ ამბობს კაცი რომ არ მართალი ადამიანია. აი მართალი ადამიანი, პატიოსანი ადამიანია. პატიოსანია, რომელიც არ არის მორწმუნე და აღიარებს ამას. მაგრამ გმობს ქრისტეს. რატო გმობს ქრისტეს? არ არის ვერ ჩამოყალიბდა ეს ადამიანი. ეს მოჩვენებით პატიოსნება არ არის, მამო? ეს ბოროტისგან არ არის, მამო? როგორ არის პატიოსნება, როგორ არის ბოროტი? ეგ არ არის მოჩვენებითია, მამა, აი როგორია რომ კარგად ხარ სიტყვაზე ხარ. აი თუ შეიძლება ეს ახსნა. არა, კარგად ხარ. არა, კარგად ხარ კი არა. არიან ადამიანები, რომლებიც ვერ წვდებიან სამხრეთო ჭეშმარიტებას, ვერ მიდიან იქამდე. ვერ დაინახეს, არ მოხვდათ მაცხოვრებაში, თვითონ ვერ მოახერხეს, ან არც შეეწყოთ ხელი, მოხვდა ესეთ გარემოში, იცით? გახსოვს, ესეთი ის არის, ორი და არის, რაღაც ძველი პატერიქშია, ერთი მონასტერში მიდის, მეორე
დას წაიყო დატოვებენ მონასტერში, ერთ დას, მეორე დას საროსკი პოში. ასე ის მონაზონი გაიზდება მონასტერში, მონასტრულად ეს გაიზდება მეძავად და საბოლოოდ მეძავი გამოდის ქრისტიანი და მონასტერში მყოფი ადამიანი არაქრისტიანი. გესმით, ეს ცოტა რთული თემაა, ესე მარტივად არ შეიძლება, ვინ არის მორწმუნე, ვინ არ არის მორწმუნე, ხო? Da tu ადამიანი კი არ ებრძვის ეკლესიას, მოწონს უნდა რომ იყოს, მაგრამ ვერ არ აქვს ძალები ამის შეშმარიტების შეცნობა, ესეთი ადვილი არ არის. Თუ თან მითუმეტეს პატიოსანია და მოდაზე აყოლა არ უნდა და რაღაცა პრანჭვა გრეხვა არ უნდა, არამედ მართლა უნდა რაღაცა და ვერ ახერხებს ამას, მისი გონება ვერ ამაღლდა, იმიტომ რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში ისეთი ბეჭედი აქვს დასმული ამ ურწმუნოების საშინელების, ხო? ძართული რამეა რა, ამისგან განთავისუფლდება. ისე ადამიანი რომ ყალიბდება, იმიტომ ყალიბდება ბავშვობიდან, იმიტომ ჩამოაყალიბო რომ მე სწორედ განვითარდეს და ეს იმ საუკუნეში და იმ ეპოქაში იმ ცუდ ადგილებში ჩვენ უნდა თანაურზოთ მას და გვერდში დაუდგეთ და პირიქით უნდა უთხრათ, რომ ცუდიც კი არ აკეთებ, კარგს აკეთებ, როცა ამას აღიარ პატიოსნად. პირიქით, ეხა ნაბიჯი გადადგი და დაინახე რა არის ჭეშმარიტება. მოდი, აბა დააფიქრდე ცხოვრებაზე. ისმის რისთვის გაჩნდა ადამიანი. როგორ შეიძლება ადამიანი აი ამ ხელ არსება, რომელიც ლაპარაკობს, აზროვნებს, რაღაც უკტავად გრძნობს თავის თავს. ყველა ადამიანი უკტავად გრძნობს თავის თავს. ისმის ეს უკტავების შეგრძნება მას შერჩა. Ესმის ადამიანის დროიდან და ამ დროს უცებ უნდა გაგიცხდება რაღაც პატარა კაპილარი აგერ ტვინში და მორჩენილია შენი ცხოვრება. ერთ კაპილარზე ხარ ჩამოკიდებული ამხელა ადამიანი, რომელიც თქო სამყაროს ამოადრიალებ. ხო, ამაზე ვერ დაფიქრდა. შეიძლება ვერც ვერავინ უთხარით ჩვენ კარგად. Ვერც ვერავის მაგალითი ვერ ნახა თითოეულ ჩვენთაგანისას. ჩვენც უნდა ავიღოთ პასუხისგებლობა, რომ ვერ არის ადამიანი მორწმუნე. ამ ქალბატონის შემთხვევაში ვიტყვი, რომ ესეთი რამ თქვა, თუ სწორედ დავაფიქსირე, აღარ მახსოვს, რომ მე ბუნებით ვაკეთებ სიკეთეს და კარგად ვარ და ეს სიკეთე ჩემს მიერ გაკეთებულია, რაღაც რომელსაც ვაკეთებ და სულ თანაგრძნობა მაქვს, თქვა, და ამის იქით თქვა ვერ ხედავს საკუთარ თავს, რომ ადამიანს აი ეს კეთილი თვისებები, რომელსაც ის აფიქსირებს თავის თავში, ის არის საკმარისი მისთვის, რათა მისი რელიგიური გრძნობები იყოს დაკმაყოფილებული, გესმის, და ის იყოს მშვიდად. ეს რელიგიურად, ქრისტიანულად ეს არ არის სწორი მდგომარეობა. ადამიანი არ უნდა უყურებდეს თავის სიკეთებს, პირიქით უნდა უყურებდეს თავის სისუსტეებს. ქრისტიანული პოზიცია ადამიანისა თავის მიმართ არის სწორედ კრიტიკული. ესე იგი, დაივიწყე შენი კეთილი საქმეები და გახსოვდეს შენი სისუსტეები. და რაც უფრო წინ მიდის ადამიანი, მით უფრო ბევრ აი ესეთ სისუსტეს აღმოაჩენს თავის თავში. ქრისტიანულად გონია, რომ თუ ახალმოსულ ადამიანს ქრისტეში გონია, რომ თუ წინ წავა, ესე იგი უფრო მაგარი გახდება და უფრო კეთილი, ასე ვთქვათ, გარეგნულად და უფრო ნაკლები ცოდვები ექნება. პირიქით, ცოდვები თავისთავად შეიძლება ნაკლები იყოს, მაგრამ შენი ხედვა ცოდვების ბევრად უფრო მეტი უნდა იყოს. ანუ თვითკრიტიკა უფრო მეტად იზრდება ქრისტიან ადამიანში. რაც უფრო დიდია ქრისტიანი, მით უფრო მეტი კრიტიკაა საკუთარ თავს მიმართ. ჩვენ თუ წავიკითხავთ წმინდა მამების ცხოვრებას, განსაკუთრებით მისი მათი აღსრულების დროს ნათქვამ სიტყვებს, ხომ, როცა ერთ-ერთ წმინდა მამა ამბობს, რომ მე ყველაზე უფრო ქვევით ჩამაგდებს ღმერთი ჩემი ცოდვების გამო. მეორე ამბობს, მე არც დამიწყია ცოდვებზე ტირილი ჯერ, სიკტილის წინ ამბობს ამას. და მართლაც აი რატომ? იმიტომ რომ სწორედ შენი საკუთარი თავის ხედვა, აი ამ დაცემული ბუნების ხედვა გაძლევს შენ სიმდაბლეს. და სიმდაბლეა ის საფუძველი, მყარი საფუძველი, ის ნოყიერი ნიადაგი, რაზეც ქრისტიანული ხე იზრდება, რომელიც გამოიღებს ნაყოფს. სხვა დანარჩენი მდგომარეობა, რაც არ უნდა განსხვავებული იყოს, არ არის ქრისტიანული. ასკეტიზმი, მოღვაწეობა, სიკეთეები უამრავ რელიგიაშია. ისეთ სიკეთეს აკეთებენ, რა ქვია, და ისეთი ასკეტები არიან ინდუსები, რომ არ შეიძლება არ დაგესიზმოს. ესმით, მაგრამ
იქ აი ეს ქრისტიანული სიმდაბლე, რასაც ჰქვია ცოდვების ხედვა, საკუთარი უღირსების შეგრძნება, არ არის ნამდვილად. და აი ამ სიმდაბლეს გვასწავლის ქრისტე და არა რაღაცა ჩვენი თავით აღფრთოვანებას. Diah, magram mamo, roca adamian sitqaze arzams da ragatsa, kho aris uamravi magalitia chveni kha, sheileba simdablit tkva tu ragatsa chven ar vart magalitebi da sitqaze men aghdat aro, art simdablit chirdeba da sheileba bevri ar iqos magaliti, magram aris i katolikos patriarki arian iseti mamebi da iseti sasulepirebi titit sachvenebeli, ro pirdapir amtkitseben khristes arsebobas, kho rato es arundat albat ro dainakhon mamo, chven amas nu gavamartleb, me პიროვნულად არ ვამართლებ ამას. Არ უნდათ რომ დაინახონ და იმიტომ თუ როგორ შეიძლება ვერ დაინახო საჭმესო და კიდემენ იმას ხედავ და ღმერთი ამ ქვეყნად როგორ ვერ შეიძლება რომ ადამიანმა ვერ დაინახოს ეს არის მე ფიქრობ აი ჩემი საზრით უწიგნურის და გაუნათლებელი ადამიანის ის საქციელი და რომელსაც მართლა არ უნდა თვითონ რომ ღმერთი დაინახოს თორე როგორ შეიძლება თითოეულ ფოთოლში შეიძლება რომ ღმერთი დაინახოს თქვენ ხო ადამიანს უბრაზდებთ ეს არ უბრაზდები ღმერთი არ უბრაზდება და რატო უბრაზდები არა მე არ უბრაზდები არა ნუ იმიტომ რომ წყის რომ ვიღაცა მორწმუნე არ არის წყინ ძალიან წყის აი გული წყდება იმიტომ რომ საქართველოში მამო მორწმუნე როგორ არ უნდა იყოს სადაც იქ 100000 მოწამე იყო და სადაც კათოლიკოს პატრიარქი ყავს მამო არ არის ეგეთი გამორიცხული ესეთი რაღაცა ისეთი მამები როგორც თქვენ ხართ და ბევრი ის ადამიანი ვინც აქ მობზანდება ხოლმე პატიოსანი არ უნდა იყოს ადამიანი პატიოსანი სნება მამო მოაქვს ღმერთს და მაშინ თქვას რომ მორწმუნე ვარ და ღმერთისგან მოაქვს პატიოსანი ადამიანური პატიოსანი კიდევ ის ადამიანი არ არსებობს ადამიანური პატიოსანი აი ადამიანს ღმერთის გარეშე პატიოსანი შეიძლება იყოს თუ არ შეიძლება ღმერთის გარეშე შეიძლება იყოს პატიოსანი ოღონდ ეს პატიოსნება უნდა გამოიყენო რამაც უნდა გაცხონოს გასაგებია მაგრამ დააცადე ადამიანს ცხოვრება რა რა დავაცადო მამო კაცი ამხელა არ ვიცი მე კარგი მობილუს აი ღმერთი აცდის და შენ არ აცდი დიახ კი მართალი ბზანდა იქნებ სიკტილის წინ აღიარებს რა იცი აი მე სიკტილის ინანიელს და სიკტილის წინ აი რა ფთებსის ხოს რა ვიცი ჩვენ ხო ხდებით? ამიტომ გეუნებით რა რომ არ შეიძლება ეს. ყველ გული მეტკინა მამაო და მეწყინა ძალიან, იმიტომ ადამიანი ესეთი გონიერი და კაი ადამიანი იყო, როგორ შეიძლება მამაო რომ ვერ დაინახოს, ხო ეს ხო არისო ის ხო? დააცადე ცხოვრება, ხვალ დაინახავს. აი რა ვიცი მე მოიხსენიებ ხოლმე, აი მობილური რეკავს და მე მგონი ისე ის რეკავს და მე მგონი მობრუნდა, აი გული მიგცნოს. გისმენთ? დიახ. გამარჯობა. გამარჯობა. მე მაქვს ესეთი შეკითხვა მამაოსთან. დიახ. ბატონო მამაო. მე არ დავდივა სალოცავში. მაგრამ ღმერთისა და სალოცავის წმენა მაქვს ძალიან დიდი. ძალიან დიდი ხომ გეუბნები დღეში სამჯერ. არ შეიძლება რომ ღმერთს მადლობა არ უთხრა ყოველი სიკარგეზე და ყოველი გავლენა დიდი გადაგმოს. და სალოცავში არ დავდივა. სულ ავარ 1.55 მისკაცი სალოცავში. და ისიც თუ პირამი დამიტია სანთელიდან მითხოვნია შემსრულები ხო და აი ჩემი მდგომარეობა როგორ იქნება ახლა მე მოწმუნე ხალხში ვიცხოვრები თუ არა მოწმუნეში მადლობთ ყურადღებისათვის დიდი მადლობთ ესე იგი მესმის რომ წამს ადამიანს მაგრამ არ დადის ცუდია რომ არ დადის იმიტომ რომ უბრალოდ სიარული კი არ არის იქ საჭირო არამედ ეკლესიაში არის მადმოსილი მოქმედება რომელიც ადამიანს უფრო მაღალ სულიერ მდგომარეობაში ამყოფებს მიიღებრამ აი ამ საიდუმლოებებს ხო ეს არის ფაქტიურად ახალი ცხოვრების დასაწყისი ეს იგივეა რომ ადამიანი დადიოდეს სუფრაზე ან მიდიოდეს დიდ ქორწილში და ტრაპეზზე არჯდებოდეს და არიღებდეს საკვებს და არ ხარობდეს იმ სიხარულით რომელიც არის ქორწილში. მაცხოვარი როცა სასუფეველზე ლაპარაკობს, იგავით ყოველთვის აი ამ ტრაპეზს, აი ამ სუფრას, აი ამ ქორწილს ამსგავსებს ხოლმე და ამბობს რომ სწორედ ვამსგავსო სასუფეველი ცათა ნადიმსა და აი აქ უნდა დაჯდე და მიიღო სულიერი ზეციური პური. ეკლესიაში ეს სულიერი ზეციური პური მაცხოვრის სისხლი და ხორცი უნდა მიიღო იმისთვის რომ ადამიანი მიემსგავსოს მას რომ მისი სული აღიფსოს
ჭეშმარიტებით, რომ ის განვითარდეს. ახლა როგორც ბავში, როცა ფეხს აიდგავს და რაღაცა ორ სიტყვა, სამ სიტყვა სიტყვის, ძალიან სასიამოვნოა, მოსასმენა და ყველას გვიხარია. მაგრამ როცა იზრდება აუცილებლად ასაკთან ერთად, ის თავისი ინტელექტუალური შემეცნებითი და რაღაცა ადამიანური უნართვისებები უნდა შეიძინოს. Და შემდეგ უნდა გაღვიძოს, მე სკოლა უნდა დაამთავროს, ისწავლოს შემდეგ უმაღლესი და ასე შემდეგ და განვითარდეს. ესევე სულიერი განვითარება ადამიანისთვის საჭირო. Კი, ეს რწმენა არის ის საწყისი, რაზეც ააგებ თქვენ ცხოვრებას, მაგრამ თუ ამას აღარ გააკეთებთ, ხომ ეს რწმენა დარჩება ფუჭად. ნათლობა არის კეთილი სული წმინდის ბეჭედის დათესვა ადამიანში. Მაგრამ ეს დათესვა არის პატარა თესლის მარცვალი. Და თუ ის თესლის მარცვალი არ გაღვივდა და ნაყოფი მან არ გამოიღო, მაშინ მნიშვნელობა არ აქვს ეს დათესილი თესლი თქვენში იქნება თუ გარეთ ეგდება, რა, როგორც ამბობენ ხოლმე, პირამიდაში იქნება ხორბლის მარცვალი თუ მიწაში, მნიშვნელობა არ აქვს, თავარი უნდა გაღვივდეს. Და აი გაღვივება სწორედ აუცილებელია ადამიანში. Და ეს გაღვივება ხდება სწორედ ეკლესიაში და არა სხვაგან. Სხვაგან ვერსად ვერ მიიღებთ იმას, რასაც მიიღებთ ეკლესია. ეკლესიის გარეთ ეს არ ხდება. Იქ აკლებთ თქვენ თავს აი ამ დიდ სიხარულს. ზარია გეთ. არა, არის ზარი უბრალოდ 4 წუთი დარჩა. Მამა, მე უბრალოდ თქვენ რო აღნიშნე წეღა, რო ჩვენც ვართ ამას დამნაშავეო შენო მეო და ყველანიო, უბრალოდ მე ჩემ თავს ვლი, მამა, დამნაშავეთ, რომ ეს ადამიანი შენ მეთქი არ მეთქია. Diah, hai, cum îmi ხდით, mamă, rod, ragața e isa, ragața gulita, da, როგორც მეგობრულად მიუდექი, თორე მე იმას კი არ ვეუბნები, წამოდი და ragațავი აუცილებლად მოდი ეზიარჯერ, ან აზიარებენ, ან არა, ხო იმაზე არის და მოძღვარზეა, ხო დამოკიდებული მე რა უფლება მაქვს და რა ვიცი, აი რას ეტყოდით კიდე, mamă, ვისაც აი ესე ვიც, ესეთი მდგომარეობა აქვს, ვინც ზოგი, აი ხვალ ვის გაუთენდება, ვის არა კაცმა არიცის, ხო? Შეიძლება ხვალ დადგეს და რაღაცა დარჩე ისე და ისე რომ დაფიქრებულიყვნენ ცხოვრების არსზე. დიახ. Აი არსზე როცა დაფიქრდები, თან როცა გადავლებ კაცობრიობის ისტორიას და ნახავ რომ თურმე არ არსებობს რელიგიური, არარელიგიური ერი, არ არსებობს ცივილიზაცია, რომელიც ყოფილიყოს არარელიგიური. ნახოთ ცივილიზაციები, რომლებიც მოდიან, ხო, კაცობრიობის ისტორიაში, ვიდრე მე-19 საუკუნემდე არ არსებობს განვითარებული ადამიანი, განვითარებული კაცობრიობა, სადაც რელიგიას არ ქონდეს უმთავრესი ადგილი. Ისეთ, თქვათ, გარყვნილ სამყაროში ერთ სამხრივად, როგორც თქვათ, ბერძნო-რომაული კულტურა იყო, ხო, ჰედონისტური ცხოვრების წესით, ნაწილობრივ ძალიან გარყვნილი იყო. Იქაც კი რელიგიას რამხელა ადგილი ეჭირა, ხო, მითოს რამხელა ადგილი ეჭირა და საერთოდ აი რელიგიურ ფილოსოფიას და თუ დაფიქრდებით ამაზე, დავინახოთ, რომ არ არსებობს არარელიგიური ადამიანი. არ არსებობს, უბრალოდ არც კაცობრიობის ნაწილში არ არსებობს. Უბრალოდ ეს თავის მოტყუებაა და ვერ დანახვა. Და თუ დაინახავს კარგად დაფიქრდება ცხოვრების არსზე, მაშინ მიხვდება, რომ ის აუცილებლად ღმერთამდე უნდა მივიდეს, რომ არსებობს მართლა მარადიული ცხოვრება. Როგორც არ შეიძლება დაამტკიცო, რომ ღმერთი არ არსებობს, ესე არ შეიძლება დაამტკიცო, რომ ღმერთი არსებობს. დამტკიცება ერთისაც და მეორეც ადამიანური ენით არ შეიძლება. მაგრამ ის, რომ ღმერთი დაენახო, ამისთვის საჭიროა ნაბიჯი გადადგა. ნაბიჯი უნდა გადადგა სწორედ საკუთარ თავში აი ამ სისუსტეების აღმოჩენით, დაფიქრებით და შეხედვით ცხოვრების არსზე. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, მამაო, ესეთი კაი საუბრისათვის. რა ვიცი, ბევრი მსმენელი ალბათ აღთქმანებული არის ამ საუბრით და უღრმესი მადლობა. მე თუ რამე შემეშალა, შემიდეთ იმ ადამიანსაც ვეუბნები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისეთ თვისება აქვს, რაც მე მაგალითად საერთოდ მე მორწმუნეთ ჩემ თავს და ვთვლი, რომ რაღაცა ეკლესიაში დავდივარ, ვთვლი ესე, მაგრამ შეიძლება სხვისი გულს არ მოვკვდე. მაგრამ თქვენ თუ ეს გააქვთ,
ბიძია, ბაბუა, ჩემო თუ აი მამა, რა ვიცი, ამხელა ასაკის ადამიანი იყო, სხვისი გული შემილია მოუკვდეოდა. თუ გაქვთ გამოიყენეთ აუცილებლად და მიეცით სტორი მიმართულება, რაც თავარია, მართმადებლური და რა ვიცი, ესეთი კაი თვისება ქონია და რატო კარგავთ, არ ვიცი. Da, mamă, o ძალიან დიდი მადლობა. Ძალიან თუ ხარ სხვების მდგომარეობით სულიერი, როგორია იცი? Მეცინა, მამა. Უნდა, უნდა მისცე საშუალება ადამიანებს, რომ იყვნენ ისეთები, როგორიც უნდათ რომ იყვნენ. Არ უნდა შევაფასოთ. თქვენ წეღან ხომ მითხარით, მამა, ჩვენ მოგვეკითხება ისევ და მე მაღაზიაზე ვდარდობ, რომ ისევ ჩვენ მოგვეკითხება და მაგითო ჩემს გვერდზე ხა ადამიანი რო ყდება, ან ისა ბუდისტი რო ხდება, უნდა შევიდე და უთხრა, ვალდებული ვარ, მამა, ეს მე მე მომეკითხება და იმიტო, მამა, დააცხოთან მეტი იქნებით, იმიტო. იმიტო ჩემს გვერდზე ხა ადამიანიო, ჩემს გვერდზე რო ბუდისტი გახდება, თქვენ მოგეკითხება? რა თქმა უნდა, ჩემი ცუდი ქრისტიანობის გამო, რა თქმა უნდა. გახდა ის ბუდისტი? სიტყვაზე რო გახდება, ან რო მეცო დაგმოს. სამწუხაროდ რო იწვევა, მამა, აი ძალიან ბევრს გავაგრძელებთ თქვენთან საუბარს, სამწუხაროდ. აი ესე რომ მოხდეს, ვერავინ ვერ შევა 4-ში, იმიტომ რომ ვიღაცის ირგვლივ რაღაცა ხდება, ზოგი რუშობს, ზოგი ბუდისტი ხდება, ზოგი თავს იხჩობს, ზოგი კაზინოში ფულს აგებს და აუ ქრისტიანებს რომ მოეკითხოს ეს ყველაფერი, მაშინ სასამართლოში ვერავინ ვერ შევა. აი მოვალეობა, მოვალეობა უბრალოდ უნდა დავინახოთ ჩვენ, ჩვენი სისუსტეები, იმაში უნდა დავინახოთ, რომ სხვათაშორის აი ერთ კარგ რამეს ამბობს ანტონი სუროჟელი, ბოდიში ვიტყვიდა და ამთავრდ, ხო? რას ამბობს, იცი? ადამიანი ვერ გახდება ქრისტიანი, თუ სხვის მეორე ქრისტიანის თვალში მარადიული სიცოცხლე არ დაინახავ. თუ ვერ დაინახა და ესეთები არ არის მის ირგვლივ, რა ქნას ამ ადამიანს? მაგრამ აი ტელევიზორში რაღაცა ხდება, ესე არ არის. უნდა დაინახოს თავის ცხოვრებაში. და ჩვენ იცი რა უნდა ვიგოთ, რომ მერთმა მიიყვანოს და დაანახოს ეს ამ ადამიანს. ძალიან დიდი მადლობა, მამა, უბრალოდ აი მე ის ქონდა აი მიზნად, რომ სიტყვაზე თვითონ ადამიანი ხომ უნდა იყო ღვთის წინაშე, შეიძლება უთხრა და ის მაინც გახდეს, მაგრამ შენ ხო აი შენი ნამუსის წინაშე ხომ უნდა იყო მართალი, რომ შენ შენი თქვი უთხარი, მაგრამ ამან მაინც გააკეთა სიტყვაზე. ეგრე მაშინ არ უთხრათ ვიღაც თავს რო იკლავს სიტყვაზე, რომ არ მოიკლა თავ, იმიტომ რომ მე მაინც არ მომეკითხებ. აი მაინც ხომ იხდით, მამა, აი ეს აი მომენტში ძალიან დიდი ბოდიშით, მამა, ო სამწუხაროდ დრო იწურება. იქით სამშაბათ დაგებუნდებით საღამოს 9-ის ნახევარზე, მამა გიორგი გვეყოლება ნარიყალის წინამძღვარი, აიქიდან მოვიკითხავ და ლოცვა კურთხევა ხო და კარგად ზანდებოდით, მე გახდით გიორგი დარასელი, мама ალექსანდრე გახდით ჩემი სტუმარი და დიდი მადლობა, мама, მობძანებისათვის, კარგად ზანდებოდით.